Ես նշնავს իմաստ, რომ ქვეყანა არის სამარცხვინო მდგომარეობაში, ქვეყანაში სამწუხაროდ არის რეალობა შექმნილი, რომელიც მაგონებს არასახელმწიფოს, არამედ საბავშვო ბაღის სიტუაციას, როდესაც ბავშვებს ერთმანეთში ვერ გაუყვია, ასე ვთქვათ, სათამაშო და სათამაშოთ არის ქვეყანა ქცეული. Ის რაც ხდება ახლა, ეს არის უბრალოდ მართლაც სამარცხვინო, ძალიან სამწუხაროა, როდესაც ძირითადი თემები ქვეყანაში არის ის, რომ ვინ მოაწერს ხელს პრეზიდენტი თუ პრემიერი, ვინ გადასცემს პრეზიდენტის ბრწყინვალების ჯილდოს პრეზიდენტი თუ პრემიერი, ვინ იქნება მასპინძელი ამა თუ იმ პრეზიდენტის ჩამოსვლის დროს. Ეს უბრალოდ ანგრევს ქვეყანას, ანგრევს სახელმწიფოებრიობას და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ძალიან მტკივნეულია ჩემთვის ამის თქმა, პირდაპირ შემიძლია აღნიშნო, მაგრამ ქვეყანა უბრალოდ დასაცი მდგომარეობაშია და ალბათ მტერიც და მოყვარეც სხვადასხვა გრძნობით, მაგრამ იცინის იმაზე, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. Ეს უნდა შეიცვალოს ეს რეალობა, სამწუხაროდ ხა ბევრი რამის შეცვლა ერთბაშად შეუძლებელი იქნება, მაგრამ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე თუ ადამიანები ამას გააცნობიერებენ, რა მდგომარეობაში ვართ და მართლაც მივლენ საარჩევნო ყუთთან აუცილებლად, რომ მათი ხმა არ გაყალბდეს და შემოხაზავენ სამ ნომერს, ბურჯანაძე ერთიან ოპოზიციას სამივე ბიულეტენში, ჩვენ ნამდვილად მივახწევთ იმას, რომ ამ არჩევნებში გამარჯვებით ბევრ რამეს შევცვლით ადამიანებისათვის, მივახწევთ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, რომელიც აბსოლუტური აუცილებლობაა დღეს ქვეყანაში, რომ ქვეყანა ამ ცირკის მდგომარეობიდან თანდათანობით სახელმწიფოებრივ რეჟიმში გადავიდეს. ჩვენი თვითონ მოეწერა ხალხი ასოცირებს პრეზიდენტს. ეს არის პრეზიდენტის უფლებამოსილება, საერთოდ სამარცხვინოა ის, რომ ისე შეგვიცვალა რესპუბლიკურმა პარტიამ კონსტიტუცია და ისე ჩაგვინაცვლა საპრეზიდენტო და ნახევრად საპრეზიდენტო მოდელი, საპარლამენტო მოდელით, რომ ამის თაობაზე ხალხისთვის არავის არაფერი არ უკითხია, გაგვამასხრეს უბრალოდ, რომ ერთის მხრივ საყოველთაო წესით აგვარჩევინეს პრეზიდენტი და ამავდროულად კონსტიტუციაში შემოიტანეს საპარლამენტო რესპუბლიკის ფუნქციები, რაც აბსოლუტური ნონსენსია, მაგრამ ამ კონსტიტუციითაც კი ეს ხელმოწერა უნდა ყოფილიყო განხორციელებული პრეზიდენტის მხრიდან. თავად პრეზიდენტმა პოზიტიური ნაბიჯი გადადგა გუშინ, მე გამიკვირდა და მეწყინა, გული დამწყდა უბრალოდ, როდესაც დავინახე ჩემი მთავრობის ასეთი არაადეკვატური რეაქცია აი ამ ვითარებაში. მე მართლა გული მტკივა, როცა ვხედავ იმას, რასაც ვხედავ ახლა დღეს ჩემს ქვეყანაში.